რუსეთს მსოფლიოში ბირთვული შეიარაღების ყველაზე დიდი მარაგი აქვს. ამერიკასთან შედარებით 10-ჯერ მეტი ტაქტიკური ბირთვული იარაღი. 2018-ში ახალი ტიპის შეიარაღების წარდგენისას რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა თქვა, რომ მათ შეფერხების გარეშე შეუძლიათ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილს მიწვდნენ. ახლა უკრაინაში ზედიზედ რამდენიმე სერიოზული მარცხის შემდეგ პუტინი აცხადებს, რომ რუსეთს მის ხელთ არსებული ნებისმიერი საშუალებით დაიცავს. ამის შემდეგ მედიაში ვრცელდება ინფორმაცია რუსეთის ტაქტიკური ბირთვული შეიარაღების უკრაინის საზღვრისკენ რკინიგზით გადაადგილების შესახებ. ცნობას თეთრ სახლშიც გამოეხმაურნენ. ბირთვულ იარაღს და ბირთვულ შეიარაღებასთან დაკავშირებულ საკითხებს აქ ძალიან სერიოზულად ვუდგებით, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არ შევსწრებივართ არანაირ მიზეს იმისა, რომ საკუთარი სტრატეგიული ბირთვული პოზიციები შევცვალოთ. ასევე არ გვაქვს არანაირი მინიშნება, რომ რუსეთი ემზადება ბირთვული იარაღის გარდაუვალი გამოცდისთვის. უკრაინის სამხრეთ და აღმოსავლეთ ფრონტზე უკანდახევის ფონზე რუსეთმა ჯარში გასაწვევად მობილიზაცია დაიწყო, რის გამოც ასობით ათასი რუსი ქვეყნიდან გარბის. კრემლიდან ბირთვულ მუქარაზე მინიშნებებით მეორდება. ეს წითელი ხაზის გადაკვეთა იქნებოდა, რაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ მომხდარა. შემაშფოთებელი ისაა, რომ პუტინი თანდათან კუთხეში ემწყვება და არჩევანი ეზღუდება. იმდენად, რომ შესაძლოა მცირე ზომის ტაქტიკური ბირთვული იარაღი გამოიყენოს. საუბარია გაცილებით მცირე ზომის იარაღზე. მიზანი უკრაინის მთავრობისთვის მაქსიმალური ზიანის მიყენება, ან უბრალოდ იმის თქმა იქნებოდა, ნახეთ, რა შემიძლია. ექსპერტები შეშფოთებას არ მალავენ. ზოგი ამბობს, რომ რისკი რეალურია. This war goes in a very bad direction for Putin. ეს ომი ჩემი აზრით პუტინისთვის ძალიან ცუდად მიდის. ის კატასტროფული მარცხის წინაშე იმყოფება. თუ მისი ძალაუფლება რისკის ქვეშ აღმოჩნდა, რუსეთის ეკონომიკა კი კოლაფსის ზღვარზე. რუსეთის მიერ ატომური იარაღის გამოყენებას არ გამორიცხავდი. არ მგონია, რომ ამის დიდი შანსი იყოს, მაგრამ ახლა ეს გაცილებით რეალურია, ვიდრე ნებისმიერ სხვა დროს, მეორე მსოფლიო ომის პერიოდიდან მოყოლებული. საქმე იმაშია, რომ ბირთვული იარაღის გამოყენებაც კი პუტინს უკრაინასთან ომს მაინც ვერ მოაგებინებს. მისი მიზანია შემდგომი ესკალაციის საფრთხით უკრაინის, მისი დასავლური ზურგის, კონკრეტულად ვაშინგტონის შეშინება. გათვლა იმაზეა, რომ ომში ყველა მეთოდის გამოყენების და ატომური ომის დაწყების საფრთხე მათ უკანდახევას აიძულებს. სამშვიდობო შეთანხმებაზე მეტად აალაპარაკებს, დათმობებზე წაიყვანს და პუტინსაც ბრძოლის ველის დატოვებისას სახე შეუნარჩუნდება. უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, უკრაინის არმია წარმატებას წარმატებაზე აღწევს. ბოლო კვირებში ათეულობით ოკუპირებული სოფელი გათავისუფლდა აღმოსავლეთ და სამხრეთ უკრაინაში. კონტრიერიშის შედეგად განცდილ მარცხს და უკანდახევას უკვე რუსეთის თავდაცვის სამინისტროც კი აღიარებს.